სახლში ვიყავი დედაჩემთან. მოვიდნენ ჩვენი მდივანი უბნისა და მერე მოვიდნენ იქა და მითხრეს, რომ წამო საქმე გვაქვო. გამოვედი, წამიყვანეს, მიმიყვანეს საბჭოსთან. იქ ჩამოვსვეს და მითხრეს, რომ ეს რა გაცვიაო? მაიკა მაცვია მეთქი, რად გაცვიაო გვიღალატეო? რისი მაიკა გეცვათ თუ შეიძლება რომ დააფიქსიროთ? იმისა და ქართული ოცნებისა. განახე. ო და მერე მიასაქნეს ის გამგებელი მოსული არ იყო სიგნაღის. ცოტა მოიცადე, მომაცდევინეს. რომ მოვიდა მერე იმასაქნა. მოვიდა უკვე, მაქედან ჩამოვედით, მიმიყვანა, მეთქვი რა შეასაქმე, მეხლა გაიგებო. ეს არ მაიკაზე იმასაქნა და მე წრეში მომიქციეს. მაიკა ძალად გამხადეს და მომცეს აი ეს ნაცრისერული მოძრაობის მაიკა და ეს ქუდი ჩაიცვი, ეს რა გაცვიაო. და ეს ჩამაცვეს და ხელი ვერ დამადეს, მაგრამ აპირებდნენ რა. ხელდადება ვერ გაბედე. ჩვენ უფრო კაი პირობები შეგიქმნითო ესაო ეგენ მატყვარები არიან და მაგეთ რაღაცები ილაპარაკეს. შენ გადარჩიო და რაზე მეთქვი და ცალ ხალაო ხარ იმიტომოთო თუ თორემ ხელდაგადებდითო მაგრათაო. პიროვნებები თუ შეგიძლიათ დაასახელოთ. ალექსანდრე ბოქორიშვილი იყო. მირიანაშვილი თამრიკო იყო ერთი. ეგ რომელიც სახლში დამადგა და იმას აქნა. წამიყვანა. გერო გვარამიშვილი იყო ერთი კიდე, სამი დამადგნენ და იმას აქნა. მერე მე რო გამომეღწია მაგ სასტავიდან სუაზე მოქცევისთვის რაღაცე მოვიტყუე რა, რომ აი ფულმაძლევენ 1000 რამეს რო იმას აქნა. გამომეღწია ცოცხალი. და სრულიად თქვენ ხარ ესა ვარ მეთქი. მაგის გამო გავაკეთე ყველაფერი. რომ ცოცხალი გამომეღწია და მაგ არაფერი არ დეშავებინა. ხელბას სადაც მოგცემ ბევრსაო 1000 რამესო. ორ იმას ბავშვებსაც ჩამგაყვანებო თბილისში მყავს 1000 რამესო, სახლსაც გაიკეთებთო და მე მაგათი არ მჯერავს ფაქტიურად. თვეშიო 300 ლარ მოგცემთო და 1000 რამესო, ორ მაგ თანხას მოგცემთ, რაც იქ უნდა მოგცემო. მე მაინც არ გადავალ, მე ვიქნები მაინც ოცნების იმაში. მაინც ვიქნები. რომ გუშინ გამოიყვანეთ სახლიდან და მასე განახორციელეთ ფიზიკური, მიაყენეთ ფიზიკური შეურაცხყოფა. არანაირი. გახადეთ ქართული ოცნების ზედა. ხუილია ყველაფერი. ანუ არ ეთანხმებით? არა. ანუ მსგავს ფაქტი არ მოხდა. არა.